ქუთაისში Covid19-ით ერთი ახალი პაციენტი გადმოიყვანეს. ვინ არის და როგორია პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა? ერთიანი ეროვნული გამოცდების ჩატარების თარიღი და პირობები ცნობილია. როგორ ხვდებიან აბიტურიენტები ახალ რეგულაციებს? არჩევნები ახლოვდება, მეგატივი დაინტერესდა, რას კითხავდნენ მოქალაქეები ბიძინა ივანიშვილს. როგორ ჩატარდება ერთიანი ეროვნული გამოცდები, რა წესების დაცვა მოუწევთ აბიტურიენტებს და რა სირთულეები ახლავს პანდემიის პირობებში საგამოცდო სესიებს? თემაზე შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორთან სოფიო გორგოძესთან ერთად ვსაუბრობთ. 2020 წლის პირველ კვარტალში ავტოსაგზაო შემთხვევებს 124 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. დაღუპულთა რაოდენობის მიხედვით პირველ ადგილზე იმერეთის, რაჭა-ლეჩხუმის და ქვემო სვანეთის რეგიონია. რა განაპირობებს ამ რეგიონში ავტოავარიების სიხშირეს? როგორია სტატისტიკა კორონავირუსის პანდემიის პირობებში და რატომ იღუპება ასობით ადამიანი ყოველწლიურად? მთავარის სპეციალური გამოშვების კითხვებს ორგანიზაცია საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისათვის თავმჯდოამრე ლალიაშვილი პასუხობს. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს საინფორმაციო პროგრამა მთავარი Covid19 სპეციალური გამოშვება. მე ჟურნალისტი თამუნა გვილავა და საინფორმაციო პროგრამის გუნდი დღის მთავარ სიახლეებს გაგაცნობთ. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში Covid19-ით ერთი ახალი პაციენტი გადმოიყვანეს. 52 წლის კაცს გერმანიაში მოგზაურობის ისტორია აქვს და ის თბილისში ერთ-ერთი საკარანტინო სივრციდან გადმოიყვანეს ქუთაისში. როგორც ქუთაისის ინფექციურში აცხადებენ, პაციენტი გერმანიიდან 8 ივნისს ჩამოვიდა და საკარანტინეს სივრცეში ვირუსისათვის დამახასიათებელი სიმპტომები გამოუვლინდა, რის შემდეგაც ინფექციურში მოათავსეს. კლინიკაში ამბობენ, რომ პაციენტის ქუთაისში გადმოყვანა მისი სურვილით მოხდა, რადგან ის წარმოშობით ტყიბულის მუნიციპალიტეტიდანაა. მათივე ინფორმაციით 52 წლის კაცის ჯანმრთელობის მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. მას თანხლები დაავადებები არ აქვს. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში ახალ კორონავირუსზე 4 ადამიანი აგრძელებს მკურნალობას. 2020 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების ჩატარების თარიღი უკვე ცნობილია. გამოცდები აბიტურიენტებისათვის 6 ივლისს დაიწყება და 25 ივლისს დასრულდება. საგრანტო კორპუსი 25 ივლისს გაიმართება, ხოლო სამაგისტრო გამოცდები 1 აგვისტოდან 4 აგვისტოს ჩათვლით ჩატარდება. უკვე ცნობილია თუ რა გარემოში და რა რეგულაციების დაცვით ჩატარდება გამოცდები. მეგატივის გადამღები ჯგუფი დაინტერესდა, რას ფიქრობენ და რამდენად მზად არიან აბიტურიენტები. ნახეთ სიუჟეტი. მაინტერესებს 3 საათი გამოცდაზე აბიტურიენტები პირბადით და კონდიციონერის გარეშე უნდა ისხდნენ, როგორ უნდა იაზროვნონ ამ შემთხვევაში. 3 საათი პირბადით სიცხეში როგორ ფიქრობთ იაზროვნებს ადამიანი? ჩემი შვილი 10 წუთი ვერ იკეთებს პირბადეს, ეგრევე ჰაერის უკმარისობა ემართება და 3 საათი როგორ უნდა იჯდეს პირბადით არ ვიცი, თან იაზროვნოს და წეროს თემა. თუ ყველა მაგი და გამჭვირვალე ფარი ბარიერით იქნება აღჭურვილი და საკმარისად დისტანცირებული, იქნებ აღარ გახდეს ასე აუცილებელი ნიღბის გაკეთება მთელი ტესტირების პერიოდში. ისედაც ყოველ წელს არის შემთხვევები გულის წასვლისა და გონების დაკარგვის. ასეთი გამოხმაურება მოყვა სოციალურ ქსელში იმ ახალ რეგულაციებს, რომლებითაც წლევანდელ წელს ერთიანი ეროვნული გამოცდები ჩატარდება. Covid19-ის გავრცელების თავიდან არიდების მიზნით აბიტურიენტებს გამოცდის წერა პირბადით, თერმოსკრინინგის გავლის შემდეგ კონდიცირების გარეშე მოუწევთ. რეგულაციების მიხედვით ერთ საგამოცდო სივრცეში მხოლოდ 10 აბიტურიენტი დაიშვება. დაცული უნდა იყოს მაგიდებს შორის დისტანცია, ხოლო ყოველი სამუშაო მაგიდა წინა მხრიდან აღჭურვილი იქნება გამჭვირვალე დამცავი ფარით. ეს რეგულაციების მხოლოდ მცირე ჩამონათვალია. მეგატივი დაინტერესდა თუ რას ფიქრობენ უშუალოდ აბიტურიენტები აღნიშნულ რეგულაციებზე და რამდენად შეძლეს მათ მომზადება პანდემიის რეჟიმში. ყველა აბიტურიენტი მსგავსად ფიქრობს და ყველა ფიქრობს, რომ არ არის საჭირო პირბადებით ყოფნა გამოცდაზე. ვინც სათვალეს ატარებს, მათთვის უფრო რთული არის კიდევ, რადგან პირბადესთან ერთად ის სათვალე იორთქლება და რთული არის დავალებების შესრულება. ალბათ არ არის საჭირო პირბადეები 3 საათის განმავლობაში, როცა დისტანციასაც ვიცავთ და ალბათ კონდიციონერებიც საჭირო იქნება გამოცდისთვის. რადგან აზროვნებისთვის არ რთული არის სიცხეში ყოფნა თან პირბადეებთან.
იგივე სირთულის წინაშე დგანან სხვებიც. აბიტურიენტები გამოცდის ჩაბარების ტვირთთან ერთად მისი პირბადითა და სხვა შეზღუდვებით კიდევ უფრო გართულებას არასაჭიროდ მიიჩნევენ. სული იქნება, იმიტომ რომ ივლისში ძალიან სიცხეები არის. 3 საათი, მთელი 3 საათი უნდა ვიჩდეთ ვისწრებთ ერთ სკამზე და პლუს პირბადე, არა კონდიციონერი, კონცენტრირებას არ შეუჩლის ხელს და ანუ რა ვიცი, გაუჭირდებათ მაინც ბავშვებს აზროვნება. მაგალითად დისტანციას ვიცავ გაქრულია ეს ბარიერები მერხებს შორის არის დაშორება რასაჭიროა. მესმის მაშინ როდესაც გარეთ უკვე ეს რეგისტრაციას გადახარ, მაშინ შესაძლოა საჭირო იყოს. საჭირო იყო ხალხთან გაუერთებოდა. აქ საათ კაცზე მეტი არა ცენტრში ფანჯრები გაგებულია, გაქვს ბარიერები. ეს საკმაოდ დისკომფორტის შემქმნელიცაა. და ამაზე არაერთი სტადია დაწერილი, რომ იწვევს თავდაცვის გონების დაკარგვას ზოგიერთ ადამიანში. კონდიცირებაც არ იქნება ამასთანავე. გარდა უშუალოდ გამოცდაზე დაწესებული რეგულაციებისა, აბიტურიენტებისათვის წელს სირთულეს ნაწილობრივ ონლაინ რეჟიმში სწავლება წარმოადგენდა. თუმცა, როგორც ისინი აცხადებენ, მთავარი მაინც მონდომებაა და წელს ისინი მათი მონდომების და მიხედვით მიიღებენ შედეგებს. დისტანციური სწავლების დროს ვინც მონდომებული იყო, იმას შედეგიც კარგი ექნება. მე ასე ვფიქრობ. ანუ საბოლოო ჯამში ეს მაინც ვერ შეუშლის ხელს. ხო, კი რა თქმა უნდა. მაგრამ მგონია ხალხი რა შეუშალოს. და მეც დიდი იმედი მაქვს, რომ ჩავაბარებ. არჩევნების მოახლოებასთან ერთად პოლიტიკა აქტუალური ხდება. ამ ფონზე დავინტერესდით, რას ფიქრობენ მოქალაქეები და რა შეეკითხებოდნენ ქვეყნის მმართველი პარტიის ქართული ოცნების ლიდერს ბიძინა ივანიშვილს. ბატონო ბიძინა, ხსვენია თუ არა რამე ქუთაისში ხელოვნების პარკის გაკეთების შესახებ. აი ამას ვკითხავდი მხოლოდ. სხვას არავის არც ერთ ხელისუფალს არავის არ ვკითხავდი. იმიტომ რომ ისინი მუშაობენ ძველი საბჭოთა სისტემით. ეს სისტემა არ დანგრეულა. არაფრის კეთებით ხელფასის აღება. აქ ახალგაზრდა სამწუხარო არის, რომ შეიძლება სამწუხაროც არაა, იმდენად ნიჰილისტურადაა საზოგადოება განწყობილი, ახალგაზრდა თაობა, რომლებიც თავისუფალ ქვეყანაში დაიბადნენ, ასე რომ ვთქვათ, თავისუფალ ქვეყანაში დაიბადნენ, ისინი ამჯობინებენ საზღვარგარეთ გაგრძელებას თავიანთი ცხოვრების, ვიდრე საქართველოში და არ აქტიურობენ ამ კუთხით პოლიტიკურად. შესაბამისად პოლიტიკური პარტიები არ ვითარდება. მემკვიდრეობით გადადის პოლიტიკური პარტიებიც კი არათუ თანამდებობა. უბრალოდ თაღლითია მაგაცი ამედი არა. არაფერს არ გითხავდი, ერთს ვიტყოდი რომ ქვეყანა როდის გამოსწორდება და რა ლიანსის გამოშვებაში ჩადგება მერე. ხო, მე რა უნდა გითხრა ბიზნესში. უკროს, უმცროსი მეტი ყოველთვის უნდა კონდეს. რომ შევეძლო რატო შემაწუხებელი უკროს მეტი ყავს ვიდრე უმცროსი. მაგრამ თქვენ ფშიერი არ უნდა იყოს. სწორია. უფროს ყოველთვის უნდა კონდეს და თქვენ ფშიერი არ უნდა ფშიერი. მე მეორე დადებებს უნდა ვთქვა თქვენზე, მადლობა უნდა გეხადოთ ყველაფერნაირად ასე. როდეს შეიწყობა ჩვენი ქვეყანა, მე მგონი არ ეწყობა არასდროს. ჩვენი ხნის ასაკის ხალხისა და თქვენ ბერს მოგასწრებთ. სიკეთეს მე რა გითხრათ ახ ბიზნეს. ძალიან პირადად კაი კაცია, ხოლო მარტო მე არა. მე ვქონდეს და შენც ხონდეს. ესაა კარგი. ანუ მეც მქონდეს და შენს მქონდეს ეს ამ ეტაპზე არ არის დაცული, მარტო მას აქ და ხალხს არა. ხო, საერთოდ ამ ხნის კაცი ვარ, ახლა მე 74-ში ვარ. ხო უნდა მქონდეს ან პენსია, ან სამსახური. პირადული სამსახურში არ მიმიღენ, ისეთ სამსახურში არ მიმიღენ, ისე არ მიმიღენ და ითი ვერჩინოს მეორე ეტაპის დიაბეტი მაქვს. შაქრიანი დიაბეტი. ყოველ თვეში მინდა 42 ლარის წამალი. სა ვის მოვთხოვ ეს ფული? თვითონ არ იცი რა უნდა გააკეთო, მე რა უთხრა ბიზნეს ახლა. არის, რატო არის? რა არის, რა იცი, საბა მითხარი. ეგია გაკეთებული საქმე რასაც აკეთებს. ზოგს დახმარება მისცა, ზოგს არ მისცა, შეერია ლახავარი ხალხი და. კიდევ აქეთ მეკითხები, რა მითხრა, დაბალებეთ თავი. დაბალებეთ თავი და პიუტარე, მაგრამ არ მეშინია მე. ანუ როგორ უნდა მოქცეულიყო? როგორ უნდა მოქცეულიყო, მე რა ვიცი, ახლა უნდა მოქცეულიყო და უნდა იყოს ხალხთან ყველასთან კარგად, არავისთან რა კარგად. ვისთან რა კარგად. ქუჩაში ვარ, ადამიანი არა ვარ სახლში. გამოგდებული ვარ გარაღმან, ჩადებული მაქვს სახე და ქუჩაში ვარ. და კიდევ მაგი მეუნება რა, მე 3 კვირა, 3 თვე არაფერი არ გაბიგეთებია სახლში. შეარი ვარ ნახევარში. მაგის ჯობია წავიდეს. მეინანიოს, ხალხს პატარაც ამოასუნთიოს, თორე მაგის დამთავრდება სხვანაირად გლახად მაგისთვის ეს ცხოვრება რა. მაგის მილიარდები არ უშვენეს.
ესა მე ვარ არასამთავრობო თავმჯდომარე, ხო ჩაგვეცადე, ვამბობ და არ წავიღებ ამ სიტყვას უკან. მაგრამ იცი გააკეთე, იმდენ მე გადაყოლიო, დაკეტინი მქონდა ოფისი, რომ მაგას დავხვარებოდა ხალხი, გვერდში რომ ხმებით და ყველაფერს და რა გააკეთა. იმედი გაწვევა ხალხი დაამათქორა. ხალხი დამათქორებო. მე რადევე ხარ, ჩემთვის არა. და კიდო გამოდის იძახი, რომ ესე იგი კიდო მოდის კორონაო და კიდო ესე კიდო მილიარდები ჩაიწეროს და ჩაიდგა ჯიბეში. და სამია ხე მილიარდები. ეხლა უმძიმესი მდგომარეობა თელეფონის მასშტაბით გაჭირებული ხალხი არიან ალბათ 10,000-ობით ადამიანი, 100,000-ობით ადამიანი, რომელსაც უჭირს აფთიაქების მიხედვით წამალი ვერ უყიდია ხალხს და უმძიმესი მდგომარეობა არის. უკვე მგზავრობების გაზრდა თბილისში რომ რაღაცა წასასვლელი იყოს ადამიანი, უმუშევარი ადამიანი ძნელია გადაადგილება. და პლუს ამას ძნელია ამ ქალაქში და წყოფნა. იმის გამოიოვეთ ყველაფერზე სიძვირი არის. მოდის გიხდით, მე თავრობის საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს. უბრალოდ შეშელა. რა უნდა შევაკითხო ახლა იმანიშვილს მე ჩემნარი ადამიანები ალბათ ვერ დაუსვან იმას კითხვას მე თუნდაც ალბათ რა ვიცი ქართველი ხალხისთვის აკეთებს თუ რამეს აკეთებს ვერც რამეს რა უნდა მითხო ბიზნაიშვილი ივანიშვილი არის კაცური კაცი ო მარტო ზემლია გია ჩემი და მიტო შეგეთქვა რა უნდა მქონეს აქ სიმნარი გოფერანი შეხედე რა საბოგე აღედა გამოძიო კამილია რას ვკითხავდი ყოველ შემთხვევაში უკმაყოფილო არა ვარ მე პირადად იმიტომ რომ ხალხისთვის ბევრი რამე გაკეთდა და არ ჩანს სააკაშვილი არაფერს აკეთებდა და სამჯერ აშუქებდა ერთხელ გაკეთებულ არც ერთხელ გაკეთებულ საქმეს და ისინი არ აშუქებდნენ და ცუდი პიარი აქვენ უკეთესი პიარი რო გქონდეთ უკეთესია და ხალხი ცოტა ისეთები ყავს თუ გაუშვებს და უკეთეს მოიყვანს უკეთესი იქნება ხალხისთვის სად ვიგრძელი ჯანდაცვაში ბავშვების სკოლაში წიგნები უფასო კიდე რა გითხრა ძალიან ბევრი რამეში რაფერი გითხრა ხა ბევრი სალაპარაკოა მაგრამ დრო არ აქვს ჩემში ბიზნა ივანიშვილი კი არა ჩვენ ქვეყანას ვერავინ ვერ უშველის ისეთ დღეში ვართ ახლა რა ვქნათ ასეთია მდგომარეობა ვაჭრობა მიიკლო პენსია მაქვს ახლა ახალი დანიშნული და არ ყოფნის რა ვიცი რა გვაქვს სათქმელი აწყობილია ჩონგურივით ყველაფერი ვააქრამე სათქმელი წაბზანდება აქედან რო ცოტა ხალხმა მოითქვა სული მეც არ აქვს უკმაყოფილო ვარ თავისთავად ხალხისთვის არაფერი გაუკეთებია და ყველა მისი ჯიბისთვის მუშაობს რომ იტყვენ ამნაირი ისა თავისი ეზოთი აქცია მთელი საქართველოს და მეტი რა უნდა უთხრათ ივანე რა გააკეთა ისეთი რომ თქვა რომ რაღაცა გაკეთდა ჯანდაცვის იწება აწყობილი დაუტოვეს და აწყობის რო ვეღარ მიხედავ ველოდებოდით უკეთესობას და უკეთესობა არაფერი არა ყველას ეგონა მილიონერიაო და ხალხს აანებობს და არ შეჭამს ხალხის ფულსო არა მილიონერმა მილიარდელობა მოინდომა და ეგია სასიკეთოს ვერაფერს ხედავ და ნამდვილად ვერ ვეტყოდი კაის. ბატონობებო? არაფერს არ ვკითხავდი მე არ შემიძლია. არაფერს კითხვის თავი არ მაქვს. ისე გადაგვღალა ამ კორონამ და ისე ცუდად გავხდა და არაფრის ლაპარაკის თავი არ მაგდებო. ცოტა ხანი თუ იმუშავე თუ არა თავს დავანებებ. არაფერი არ შემიძლია. რასაც იტყვიან ჩემი ბავშვები, ჩემი ოჯახის წევრები, მიყვები იმათ მე მეტი არაფერი არ შემიძლია და ძალიან ავად ვიყავი ნერვიულობისგან. უფულოდ არაფერი არ გაგვაჩნდა, რაც შეგვიძლია, არაფერი არ აგვისრულე. ვიყავით უმუშევარი კარჩაკეტილი და 2 დღის გამოსული ვარ და აზრზე არ ვარ ჯერ რას ვაკეთებ თვითონაც არ ვიცი. ცოტა ხნის მერე შეიძლება მოვიდი აზრზე და ვილაპარაკო რა უნდა იყოს. არაფერი არავითარი და ხმარება არავითარი საერთოდ უყურადღებოთ ვარ საერთოდ
არავითარ. ლალიაშვილის სახელი არ ახსენოთ ქალბატონო ჯობია. რატო და მიტომ? არაფერი არ მოუტანია ჩვენ ქვეყნის მომს. ანებეთა, წაწით. ჩაწერე მე რა პრობლემაა? ნუ ახსენ სხვა რამეზე. დახმარება ხარს დაჩაგრული გაჭირვებული ხალხია, არაფერი არ აქვს. 300 ლარს მე ერთისვია ჩაბარებულია და არაფერი, ბაიბური არა. კორონავირუსი არაფერი არა, არავინ არ მოგდარა კორონავირუსის დაკარეს. ესაა ნახდათ ბლეფი. ის ექიმებია დასახვრეთი პირველი, მე სიმართლე რო ვთქვა. ზუსტადაც ასია. მაგისანა კორონავირუსს მოვსწრები 164 წლის კაცი, მაგრამ არ მოუკლივარ არავის. იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა ზვია ჩალამბერიძემ ხონის მუნიციპალიტეტის მერთან ლადო ჯურხაძესთან ერთად მუნიციპალიტეტში მიმდინარე საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობის სამუშაოები დაათვალიერა. ხონის მუნიციპალიტეტის სოფლების გოჩა ჯიხაიშისა და გუბის დამაკავშირებელი გზის რეაბილიტაცია უკვე დასრულების ეტაპზეა. აღნიშნული პროექტი რეგიონალური განვითარების ფონდიდან ფინანსდება და ჯამში 3065 გრძივი მეტრი ასფალტო ბეტონის გზა მოეწყობა. იმერეთში გრძელდება ინფრასტრუქტურული სამუშაოები, დაახლოებით 500 ობიექტზე მიმდინარეობს აქტიურად. დღევანდელ დღეს დასრულებული გვაქვს დაახლოებით 200 ობიექტი. მთლიანად წელს ჯამში 2000-მდე ობიექტზე გაიშლება სამუშაოები და დასრულდება წლის ბოლომდე. ეს შეეხება საგზაო ინფრასტრუქტურას, შეეხება სკოლებს, სკოლამდე დაწესებულებებს და ასე შემდეგ. იქნება გოჩა-ჯიხაიშის გზა, გარდა იმისა, რომ ამ გზას მოსახლეობისთვის ძალიან დიდი შვების მომცემი იქნება. მინდა გითხრათ, რომ ამ გზას აქვს ძალიან დიდი დანიშნულება, ვინაიდან გოჩა-ჯიხაისის, ასევე დიდი ჯიხაისის მოსახლეობაც კი შეძლებს ქუთაისში წასვლას უკვე მოკლე გზით და არ მოუწევს დაუშვათ დიდი მანძილის შემოვლითი გზის გავლა და დაახლოებით 15-20 კილომეტრით უმცირებს მოსახლეობას გზას. ეს არის 3 კილომეტრიანი გზა, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოწვევა იყო ეს მოსახლეობისთვის და წელს მოვახერხეთ და გავახორციელებთ ეს პროექტი. და ასევე არა მარტო ეს პროექტი არის განხორციელებული, ხონის მუნიციპალიტეტში ახორციელდა დაახლოებით 22 კილომეტრის გზა დაიგო სრულად. ასევე პროცენტულად რო ავიღოთ, ეს არის ესე განაწილებული, რომ 70%-ით ჩვენ დავაკმაყოფილეთ სოფლის გზები, აქ არის ეს ცენტრალური გზები და უკვე სოფლებში ძალიან ბევრ სოფლებში უკვე შიდა საუბნო გზებზეც ავართ გადასული. ან როგორც გითხარით 70-30%-ზე იყო განაწილებული ქალაქის ტერიტორიაზე. სულ მქონდა წელს ჩვენ 9 პროექტი ხონის მუნიციპალიტეტში, რომელიც უკვე დასრულების პირას არის 9-ვე პროექტი და კიდე დამატებით დაახლოებით 3 პროექტს განვახორციელებთ მოკლეს ვადებში. საინფორმაციო პროგრამა მთავარი Covid19 სპეციალური გამოშვება პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას. სტუდიაში სტუმართან ერთად ბრუნდებით და დისტანციურად შეფასებებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორი სოფიო გორგოძე გვერდება. მოგესალმებით ქალბატონო სოფიო და მადლობა რომ გვერდებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ქალბატონო სოფიო, Covid19 პანდემიამ გარკვეული პრობლემები შეგიქმნა თქვენს და აბიტურიენტებსაც. როგორ მიმდინარეობს მზადება 2020 წლის ეროვნული გამოცდებისათვის და რა რეგულაციების დაცვით ჩატარდება გამოცდები? მოგახსენებთ, პანდემიის დაწყებისთანავე ჩვენ რა თქმა უნდა უკვე ვფიქრობდით იმაზე თუ როგორ ჩატარდებოდა ერთიანი ეროვნული გამოცდები, მუშაობდით სხვადასხვა უწყებებთან ერთად. შექმნილი იყო სპეციალური შტაბი და განსაკუთრებით გამოკვეთილი როლი ამ შემთხვევაში ჰქონდა რა თქმა უნდა ჯანდაცვის სამინისტროსა და დაავადებათა კონტროლის ცენტრს და მათთან ერთად მთელი ამ პერიოდის მანძილზე მიმდინარეობდა მუდმივად ასე ვთქვათ განხილვები და საბოლოოდ ეს რეკომენდაციები რასახით ჩამოყალიბდა გუშინ გახდა საჯარო და ამ რეკომენდაციების მიხედვით ვალდებული ვართ რომ ვიმოქმედოთ. ეს რეკომენდაციები ეხება დისტანცირებას, ანუ თითოეულ სექტორში 1/3 ნაკლები აბიტურიენტი იქნება განთავსებული, ზუსტად რომ ვთქვათ 10 აბიტურიენტი, დაშორება იქნება რეკომენდაციების შესაბამისად მერხებს შორის, გარდა ამისა მერხებს წინ იქნება სპეციალური დამცავი ფარი და ასევე იცით ალბათ რომ დახურულ სივრცეებში ყველგან მოთხოვნილია პირბადე და ჩვენც არა ვართ ამ შემთხვევაში გამონაკლისი და რეკომენდაციებში წერია რომ აუცილებელი იქნება ამ შემთხვევაში პირბადის ტარება როგორც გამოსასწორების მხრიდან, ასევე მედპერსონალის და ნებისმიერი ადამიანის მხრიდან, რომელიც ჩართული იქნება ამ პროცესში. ქალბატონო სოფიო, გარდა თქვენს მიერ ჩამორთვლილი წესებისა, კიდე რა წესების დაცვა მოეთხოვებათ აბიტურიენტებს უშუალოდ გამოცდების დროს?
გარდა ამ წესებისა არის კონკრეტული ნივთების ჩამონათვალი, რაც მათ უნდა მოიტანონ და სხვა ნივთების შეტანა აკრძალულია. სხვა შემთხვევაში ამ ნივთების აღმოჩენის შემთხვევაში ისინი მოიხსნებიან გამოცდიდან. ეს ნივთები გახლავთ წყალი, პირადი ჰიგიენის საშუალებები, ასევე გელიანი კალამი, რომლის სპეციფიკაციები ცნობარშია მოცემული და წელს დაემატა, რა თქმა უნდა, პირბადე. პირბადე მათ შეუძლიათ მოიტანონ თავისი სურვილის მიხედვით, რომელიც პირბადეც უფრო კომფორტულია მათთვის, მაგრამ არგუტანის შემთხვევაში ჩვენ მათ უზრუნველყოფთ ასეთი პირბადით. როგორ მოხდება საგამოცდო სივრცეების გაგრილება? გაგრილებასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ესეთი რეკომენდაცია, რომ ბუნებრივი ვენტილაცია უნდა იქნას უზრუნველყოფილი, რაც ნიშნავს იმას, რომ ფანჯრები უნდა იყოს ღია. თუმცა ჩვენ მოგეხსენებათ, ყველა საგამოცდო ცენტრში გვაქვს კონდიცირების სისტემა, უბრალოდ წელს არ შეგვიძლია მათი გამოყენება, მაგრამ კარგი არის ის, რომ რეკომენდაციების თანახმად სანამ გამოსასწრებლების შემოვლენ ოთახში, ჩვენ გვაქვს უფლება 3 საათით ადრე, დილით 4 საათით ადრე ჩავრთოთ ეს კონდიციონერები და გავაგრილოთ მანამ სანამ აბიტურიენტები შემოვლენ, რომ რაღაც ესე ვთქვათ შედარებით უკეთესი მდგომარეობა იყოს ამ კუთხით. შუადღის სესია უმეტეს შემთხვევაში არ იქნება, მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება თუ არ არის ხანგრძლივი გამოცდები და შუალედშიც გვექნება დაახლოებით 2 საათი მაინც, რომ შემდეგი ნაკადისთვის კვლავ მოახდინოთ ოთახების გაგრილება. 2020 წლის ერთიან ეროვნულ გამოცდებს აბიტურიენტები ახალი მოდელით ჩააბარებენ. რა იგულისხმება ახალი მოდელით ჩააბარებაში? მოგეხსენებათ, მანამდე სავალდებულო იყო 4 გამოცდა, წელს სავალდებულო არის 3 გამოცდა, განსხვავება მხოლოდ სამედიცინო ჯანდაცვის მიმართულებებზეა, სადაც ისევ 4 გამოცდა დარჩა სავალდებულო. ეს სავალდებულო 3 გამოცდა უმეტეს შემთხვევაში, რაც მოეთხოვებათ აბიტურიენტებს, არის ქართული ენა და ლიტერატურა, უცხოური ენა და შემდეგ სპეციალობის მიხედვით ან ისტორია, ან მათემატიკა. და კიდევ ერთ შეკითხვა, როგორ ჩატარდება სამაგისტრო და საგრანტო გამოცდები და როდის? ეს გამოცდები ჩატარდება იმავე წესების დაცვით, რა წესებიც ხა ჩამოვთვალე, ანუ პროცედურები ერთი და იგივეა ყველა გამოცდისთვის, რომელსაც ამ ზაფხულის განმავლობაში ჩავატარებთ. ყოველ შემთხვევაში ახლა მიღებული რეკომენდაციების მიხედვით ეს ესეა, თუ რაიმე შეიცვლება, თქვა შემსუბუქდება რეკომენდაციების სიტუაცია, გაუმჯობესდება და ჩვენ მივიღებთ განსხვავებულ რეკომენდაციებს, რა თქმა უნდა, ამ რეკომენდაციების შესაბამისად ვიმოქმედებთ. ამ ეტაპზე თარიღებს რაც შეეხება, ზუსტად ვიცით ის, რომ ერთიანი ეროვნული გამოცდები იწყება 6 ივლისს და დასრულდება 25 ივლისს. 25 ივლისზე იქნება სტუდენტთა საგრანტო გამოცდა, ხოლო სამაგისტრო გამოცდები 1 აგვისტოდან 4 აგვისტოს ჩათვლით. მადლობა, ქალბატონო სოფიო, თქვენთვის ეს უცხო არ არის, რასაც ახლა შეგეკითხებით, აბიტურიენტები და მათი მშობლები და არა მარტო ისინი გარკვეულ შეშფოთებას გამოთქვამენ ცხელი ზაფხულის პირობებში უკონდიციონერ სივრცეში 3 საათის მანძილზე პირბადით გამოცდების ჩატარებაზე და განსაკუთრებით ის აბიტურიენტები ღელავენ გაუსაძლისი პირობების გამო, რომლებიც სათვალეებს ატარებენ. წყალი როგორ უნდა დალიონ, 2 შენიშვნის მერე იხსნებიან გამოცდიდან, რამდენად გადასაწყვეტია და როგორ მოხდება ამ საკითხის დარეგულირება? რა თქმა უნდა, ვიზიარებს სრულიად ამ აბიტურიენტების შფოთვას, დამშობლების შფოთვას, იმიტომ რომ ჩვენც არანაკლებ ვღელავთ ყველაფერ ამაზე და ზოგადად ისიც რომ ანუ როცა ეს პროცესი დაიწყო, საერთოდ გამოცდების ჩატარებას როგორც შევძლებთ და შევძლებთ თუ არა, ესეც კი კითხვის ნიშნის ქვეშ იდგა. ამიტომ ცხადია სხვა პირობებია და რაღაც განსხვავებული ვითარებაა და არ არის ეს არაბუნებრივი რომ ვღელავთ, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად ვისწრებით, რომ ამ პირობებში ძალიან არაკომფორტულად არ იგზნონ მათ თავი, თუნდაც იქედან გამომდინარე, რომ ხა წყალის დალევაზე არანაირი პრობლემა არ არის, ჩამოიწევს პირბადეს და ალევს, ისევ ჩამოიწევს და ალევს. რაც შეეხება მეორედ პირბადის ჩამოწევის შემთხვევაში მოხსნა ესეთი რამე არ არის, უბრალოდ საქმე ეხება იმას, რომ თუ მაგალითად პირბადე მოიხსნა აბიტურიენტმა, ან ჩამოიწია მოღო წყალს არსონს და მივეცით შენიშვნა, რომ თუ შეიძლება გაისწორე, თუ მან დემონსტრაციულად, ესე ვთქვათ, არ მიიღო ეს შენიშვნა და თქვა, რომ მე ესე არ შემიძლია, მაშინ იზოლებული ვიქნებით, რომ მოხსნათ ის გამოცდიდან, მხოლოდ და მხოლოდ იქედან გამომდინარე, რომ სხვა აბიტურიენტების ჯანმრთელობაზეც ზრუნავთ და არც ხისთვის არ იქნება სასიამოვნო, როცა ხედავს, რომ სხვა აბიტურიენტმა მის გვერდით მოიხსნა პირბადე და ამით ესე ვთქვათ, გარკვეული რისკები გაიზარდა. შესაბამისად,
ვთქვათ, ესეთი მკაცრი გარემო, როგორც თქვენ წარმოადგენთ, რა თქმა უნდა, არ იქნება, მაგრამ მიუხედავად ამისა, თუ ვინმე არ დაემორჩილება წესებს, იტყვის, რომ ხელებს ვერ დავიმუშავებ ამდენჯერზე, ვთქვათ, თერმოსკრინინგზე უარს იტყვის, ჩამოიხსნის პირბადეს და აღარ გაიკეთებს, იძულებული ვიქნებით, რომ მაშინ ეს აბიტურიენტი მოხსნათ გამოსციდან, მაგრამ სხვა მხრივ ვფიქრობთ, ჩვენ ყველანი თანაუგრძნობთ აბიტურიენტებს, ჩვენ მათ მხარეზე ვართ და რაც შეგვეძლება იმის ფარგლებში, რომ წესები არ დავარღვიოთ, მაქსიმუმს დავაკეთებთ. ის აბიტურიენტები როგორ ჩააბარებენ გამოცდას, ვისაც ტემპერატურა დაუფიქსირდება და ბოლოს რა შემთხვევაში ევალება აბიტურიენტს კორონავირუსზე ტესტის ჩატარება? კი ბატონო, მე მოგახსენებთ, მაგრამ ასევე მინდა რეკომენდაციით მივმართვა აბიტურიენტებს და მშობლებს, რომ აუცილებლად ეს რეკომენდაციები, რომელიც ჩვენს ვებგვერდზე დევს, ანუ ნოგადი ტექსტზე და შემდეგ გადავდივართ ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე, რომელმაც ჩვენთვის შეიმუშავა ეს რეკომენდაციები. კარგად წაიკითხონ ეს თერმოსკრინინგის ნაწილი, იმიტომ რომ ბევრი ვარიანტია, თქვა, რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ გვაქვს 37 და 4, 37 და 5, 37 და 5-ზე მეტი. როგორც წესი, ძალიან ბევრი ალგორითმია შემუშავებული და ბევრ შემთხვევაში ტემპერატურის არსებობის დროსაც კი ჩვენ გვაქვს საშუალება რომ განვათავსოთ აბიტურიენტი ან ჩვეულებრივ სექტორში, ან ეგრეთ წოდებულ სარეზერვო სექტორებში. მაგრამ არის ერთი შემთხვევა, როცა უკვე ამის უფლება აღარა გვაქვს, ეს არის როცა 37 და 5-ზე მეტი ფიქსირდება და არანაირი საბუთი არ აქვს აბიტურიენტს, რომ ან ეს ქრონიკული სიცხეა, ან ეს არის, ვთქვათ, ან PCR ტესტი აქვს გაკეთებული და უარყოფითი შედეგია. თუ ესეთი ცნობა არ არსებობს, ჩვენ სამწუხაროდ აი ამ რეკომენდაციის თანახმად ვალდებული ვართ, რომ ის მოხსნათ გამოცდიდან. მაგრამ სხვა შემთხვევები, ვთქვათ, ეს ემოციური სიცხე შეიძლება იყოს ან ასე შემდეგ, არის იქ გაწერილი და ანუ ესე არ არის, რომ ვთქვათ 37 და 1-ზე ან 2-ზე ან 3-ზე ავტომატურად ყველა აბიტურიენტს უშვებ. ასე რომ ვფიქრობ, მნიშვნელოვანია, რომ ამ რეკომენდაციებს კარგად გავეცნოთ. ალბათ ჩვეულებრივ რეჟიმში ჩააბარებენ გამოცდებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებიც. რა თქმა უნდა, როგორც ყოველ წელს, მათთვის ასევე ცალკე სექტორები არსებობს, მათ წინასწარ რეგისტრაციის დროს ჰქონდათ გრაფა, სადაც უნდა მოენიშნათ, რომ ეს სპეციალური საჭიროება გამოჩნია და ამის გამო დამეხმარეთ, წარმოადგენს ის თავის ფორმა 100, უკვე წარმოდგენილი აქვთ ესეთი დოკუმენტები და ჩვენ მათთვის სპეციალურ სივრცეებს ვაწყობთ ისევე როგორც წინა წლებში. მადლობა ქალბატონო სოფიო, მე დაგემშვიდობებით და გამოცდებით წარმატებით დასრულებას გისურვებ თქვენც და აბიტურიენტებსაც. საქართველო, იმერეთის რეგიონი, ქუთაისი, ახალი კორონავირუსის პირისპირ. სოფიო პანდემიის ფონზე შიმშილისა და სიღარიბის რისკი. როგორც ყოველთვის, მეგატივი გითმობთ ეთერს და სივრცეს. გააქვთ ეკონომიკური, სოციალური, ჯანდაცვითი პრობლემები. უნდა მოგიგვაროთ მათ, ვინც ხელისუფლებაშია. გამოიყენეთ ჩვენი სივრცე, გვიანბე და მიაწვდინე ხმა ხელისუფალს. დაგვეკონტაქტე. ჩვენ გიამბობთ ყოველდღე. საინფორმაციო პროგრამა მთავარი Covid19 19 საათზე. საინფორმაციო პროგრამა მთავარი Covid19 კვლავ პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად ბრუნდება დისტანციურად ორგანიზაცია საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისათვის თავმჯდოამრე ლალიაშვილი გვერდება. თუ არის შესაძლებლობა, რომ სტუმარი ჩავრთოთ. მოგვიანებით შემოგთავაზებთ ქალბატონ ეკასთან ჩართვას, ახლა კი გამოშვებას თბილისის სტუდია განაგრძობს. ისრაელიდან ტურისტების მიღების თარიღი გადავადდა, მიზეზად საქართველოს მთავრობაში აღნიშნულ ქვეყანაში ეპიდსიტუაციის გაუარესება დასახელდა. ჩვენ მაგალითად საუბრობთ ძალიან აქტიურად ისრაელთან და პრაქტიკულად უკვე შეთანხმებულები ვიყავით 1 ივლისიდან ურთიერთგახსნაზე ჩვენი ბაზრების ერთმანეთისთვის, მაგრამ ახლა უეცრად დამძიმდა იქ საკმაოდ ვითარება, იცით გაკეთდა იქ ოფიციალური პირების განცხადებები და მკაცრდება იქ რეგულაციები ქვეყნის შიგნით, აქედან გამომდინარე ჩვენ უფრო ყურადღებით დავაკვირდებით, ხომ არ გადაიხედება გეგმები ამ თვალსაზრისით ორმხრივად. ასევე ვაგრძელებთ ისე აქტიურად მუშაობას ევროკავშირის რიგ სახელმწიფოსთან. საქართველოში ისრაელის ელჩი რანგიდორი ადასტურებს აღნიშნულ ინფორმაციას, თუმცა გვეუბნება, რომ ვითარება აბსოლუტურად კონტროლირებადია და Covid-19-ის გავრცელების არეალები ცნობილი. ის ასევე ამბობს, რომ დადასტურებული შემთხვევების გაზრდილი მაჩვენებელი ნაწილობრივ გააქტიურებულ ტესტირებას უკავშირდება. მისი ინფორმაციით ისრაელში ყოველდღიურად 15,000-მდე ტესტირება კეთდება.
ჰქონდა გადაწყვეტილი პირველი სატესტო ჯგუფი საქართველოში ივნისის შუა რიცხვებში ჩამოსულიყო, თუმცა ისრაელში ეპიდსიტუაციის გაუარესების გამო გადაწყვეტილება ივლისის დასაწყისისთვის გადავავადეთ. დავაკვირდებით, უახლოეს დღეებში როგორ განვითარდება ვითარება. თუ ყველაფერი ისე იქნება, როგორი პროგნოზებიც გვაქვს და სიტუაცია გაკონტროლდება, რადგანაც გავრცელების არეალი ზუსტად ცნობილია, ვერ ვხედავ მიზეზს, რომ ასე არ მოხდეს. ვითარება სრულად ექვემდებარება კონტროლს და ჩვენ გამოვრიცხავთ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას. 1 ივნისის შემდეგ ისრაელში ოფიციალური მონაცემებით 1097 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. მაისში კი, როცა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ქვეყნიდან ტურისტების მიღება დაანონსა, ოფიციალურად ეპიდსიტუაცია უმჯობესი იყო. 20 მაისიდან 30 მაისის ინტერვალში იქ მხოლოდ 345 ახალი შემთხვევა დადასტურდა. 10 ივნისის ოფიციალური მონაცემებით ისრაელში კორონავირუსით ინფიცირების 18268 შემთხვევაა, მათგან გამოჯამრთელდა 15168, გარდაცვლილია 299 ადამიანი. 15 ივნისიდან მატარებლით მგზავრობა მხოლოდ დღისით იქნება შესაძლებელი. ამის რეისები ჯერჯერობით კვლავ გაუქმებული იქნება. სარკინიგზო სამგზავრო მიმოსვლა კი ბათუმის, ოზურგეთის, ფოთის, ზუგდიდისა და ქუთაისის მიმართულებით შესრულდება. რკინიგზის წარმომადგენლის თქმით, არ გაზრდილა მგზავრობის საფასური. მატარებელში არ იმოქმედებს შეზღუდვა მგზავრთა განაწილებაზე. მგზავრები ვაგონში ჩვეულებრივ ერთმანეთის გვერდიგვერდ დასხდებიან და მგზავრობისას პირბადის მოხსნის უფლება არ ექნებათ. მატარებელში ასვლამდე მგზავრი ვალდებული იქნება გაიაროს თერმოსკრინინგი, დეზობარიერი, აუცილებელია ხელების სადეზინფექციო ხსნარით დამუშავებაც. საქართველოს რკინიგზის განცხადებით, ხელის დისპენსერები ყველა ვაგონში უკვე დამონტაჟებულია. საქართველოში რკინიგზით მგზავრთა გადაყვანა 2 თვეზე მეტია შეჩერებულია. მიმოსვლა სხვა სატრანსპორტო საშუალებებით 8 ივნისიდან განახლდა. საქმის კეთება ვისაც უნდა ყოველთვის შეძლებს მიუხედავად იმ რთული პირობებისა, რაც ქვეყანაშია, საქმე აკეთოს ყველანაირი წუწუნისა და გადაბრალების გარეშე. ასე გამოეხმაურა გიორგი გახარია მისივე თქმით თბილისში, ჯანიანი ბიჭების წუწუნს და სოფლის მეურნეობის საქმეში ჩართვისკენ მოუწოდა. მისი განმარტებით, საქართველოში სოფლის მეურნეობას დიდი პოტენციალი აქვს და მონდომების შემთხვევაში კარგი შედეგის მიღწევაა შესაძლებელი. იმდენი წუწუნი მესმის ამ ესეთი ჯანიანი ბიჭების რა ქალაქში, რომ აი ტურისტი აღარ არის და რა გვეშველება და მთავრობა რას შვები და როდის ჩამოვა ტურისტი და ეხა მოგვეხმარეთ და ისქენით და ისქენით და საქმის კეთება ვისაც უნდა ყოველთვის შეძლებს მიუხედავად იმ რთული პირობებისა, რა პირობებში ეხა ქვეყანას უწევს ცხოვრება, საქმე აკეთოს. ყველანაირი წუწუნის და ვიღაცებზე გადაბრალების გარეშე. ეს განცხადება პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ საოკუპაციო ხაზთან მიმდებარე სოფელ ნიქოზში გააკეთა, სადაც ადგილობრივ ფერმერებს მეურნეობისთვის გათვალისწინებული შეღავათები გააცნო. Almost 40% სასტუმროს არ აქვს რესურსი და მოუწევს სასტუმროს დაკეტვა. ბელა აპრესიანი BFG ჰოსპიტალეთის წარმომადგენელია. ის სასტუმრო ინდუსტრიაში თითქმის 10 წელია მოღვაწეობს. პანდემიით სფეროსთვის მიყენებულ ზიანს კარგად იცნობს და შესაბამისად ვარაუდობს, რომ მცირე ზომის სასტუმროებისთვის გამოწვევა რთულად დაძლევადი იქნება. სასტუმრო თეკლა პალასის მაგალითზე ამბობს, რომ შიდა ტურიზმზე გათვლა ბიზნესისთვის მომგებიანი ვერ იქნება, ხოლო საერთაშორისო ჯავშნები პრაქტიკულად არ არის. დღესდღეობით სასტუმროს ბიზნესი პარალიზებულია, 90% ჯავშნების გაუქმებულია და მებატონები არიციან რა ელოდებათ მომავალში. ჩვენ გველოდება მომსახურების საფასურის გაზრდა, რადგან ახალი რეკომენდებული სტანდარტების დანეგვისთვის გვესაჭიროება დამატებითი ინვესტიციები და რესურსები. სამწუხაროდ 40% სასტუმროს არ აქვს ეს რესურსი და მოუწევს დაკეტოს. არც უღირთ, იმიტომ რომ რესურსებიდან გამომდინარე ფიზიკურად ვერ დანერგვავს და ახალ სტანდარტებს და რეორგანიზაციას ვერ გააკეთებს. სასტუმროს შიდა ტერიტორიაზე პირბადით გადაადგილება, ზედაპირების დეზინფექცია არანაკლებ 3ჯერ დღეში, 2 მეტრიანი დისტანციის დაცვა, ოთახების 4 საათიანი განიავება, ელექტრონული მენიუების გამოყენება, აუზებში წყლის გამოცვლა არანაკლებ 24 საათში ერთხელ. პანდემიის გამო დახურულ სასტუმროებს საქმიანობის განახლების სურვილის შემთხვევაში ამ წესების დაცვა მოუწევთ. მიუხედავად იმისა, რომ სასტუმროებს წესების დაცვით მუშაობის განახლების შესაძლებლობა 8 ივნისიდან აქვთ, დღეს თბილისში ჩვენ მიერ ნანახი სასტუმროების
დიდი ნაწილი გახსნილი ჯერ კიდევ არ არის. 15 ივნისიდან თელავში მდებარე სასტუმროს გახსნას გეგმავს მარიამ გერმანიშვილი. საოჯახო ტიპის სასტუმროს მფლობელის თქმით, კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის შემუშავებული წესების დაცვა დამატებით ფინანსებს მოითხოვს, რომლის მოგვარებაც თითქმის ორთვიანი იძულებითი გაჩერების შემდეგ რთულია. პატარა ტიპის სასტუმროსთვის, როგორც მაგალითად მე მაქვს, არის ძალიან რთული. იმიტომ რომ მitmades ორი თვე თვითონ გაჩერებული ხოდა ქვეყანაშიც ან იყო ისეთი სიტუაცია, რომ ფიზიკურად ვერ იმუშავებდი, შემოსავალიც ესე არ მქონია არცაიდან და ძალიან რთულია, რომ ორი თვის მერე ანუ ეს რეგულაციები დაიცვა. ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. ცდება იმ ბიუჯეტს, რაც თქვათ შეიძლება მე სასტუმროში შემომივიდეს ერთ თვეში. მთავრობის მიერ შემუშავებული წესებით სასტუმრომ ამოქმედებამდე ჯანდაცვის სამინისტროს გვერდზე რეგისტრაცია უნდა გაიაროს, რის შემდეგაც შემუშავებული ნორმების შესრულების შრომის ინსპექცია ადგილზე შეამოწმებს. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც რეგისტრაციის მიუხედავად ობიექტების შეამოწმება გვიანდება. ასეთ შემთხვევაზე გვესაუბრება მარიამ გერმანიშვილი. თავის მხრივ რეგისტრაციისა და გააქტიურებისკენ მოუწოდებს სასტუმროების მფლობელებს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი. გრძელდება სასტუმროების რეგისტრაცია, ჩვენ რა თქმა უნდა მოუწოდებთ კიდევ უფრო მეტ სასტუმროს, რომ გააქტიურდნენ და წარმოაჩინონ თავიანთი თავი, როგორც მოქმედი განთავსების ობიექტი, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ იცით, ყველა შევიდა ცვლილება, რაც გულისხმობს იმას, რომ სასტუმრო ჯერ უნდა შემოწმდეს, დააკმაყოფილოს ყველა ის სტანდარტი, რომელიც დაფიქსირებულია COVID-19 ბრძოლის წინააღმდეგ რეგულირებული დოკუმენტის ფარგლებში, მიიღოს ნებართვა და მხოლოდ ამის შემდეგ ექნება განთავსების ობიექტს იმის საშუალება, რომ უმასპინძლოს შიდა თუ საერთაშორისო მოგზაურს. ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ჩვენთვის მოწოდებული ინფორმაციით 9 ივნისის მონაცემებით ეკონომიკური საქმიანობის აღდგენის მოთხოვნით ჯანდაცვის სამინისტროში დარეგისტრირებულია 574 სასტუმრო. დაიგეგმა 419 სასტუმროს შემოწმება. აქედან მოთხოვნები დააკმაყოფილა 69, ვერ დააკმაყოფილა 97-მა. 253 სასტუმროს კი დაუკავშირდნენ შრომის ინსპექციის წარმომადგენლები, თუმცა იმ მიზეზით, რომ არ იყვნენ მზად, გადაავადეს შემოწმების თარიღი. ხოლო კითხვაზე თუ რა დროა გათვალისწინებული ობიექტის რეგისტრაციიდან შემოწმების დაწყებამდე, ვიპასუხეს, რომ სტატისტიკურად განსაზღვრული დრო არ არის გაწერილი. საქართველოში შიდა ტურიზმის ამოქმედება 15 ივნისიდან, საერთაშორისო ფრენების აღდგენა კი 1 ივლისიდან იგეგმება. საინფორმაციო პროგრამა მთავარი COVID-19 კვლავ პირდაპირ ეთერში და ისევ სტუმართან ერთად ბრუნდება დისტანციურად ორგანიზაცია საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისათვის თავმჯდოამრე ლალიაშვილი გვერდება. მოგესალმებით ქალბატონო ეკა და მადლობა რომ გვერდებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა თქვენ ჩართვით. ჩვენი ქვეყნისთვის, რომელიც ისედაც მოსახლეობის სიმცირით გამოირჩევა, ერთ-ერთ ყველაზე პრობლემურ თემაზე ავტოსაგზაო შემთხვევებზე ვსაუბრობთ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ სტატისტიკური მონაცემები გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც 2020 წლის პირველ კვარტალში ავტოსაგზაო შემთხვევებს 134 ადამიანი ემსხვერპლა. ყველაზე მეტი მსხვერპლი იმერეთ რაჭა-ლეჩხუმ ქვემო სვანეთის რეგიონზე მოდის. რა განაპირობებს ავტოავარიების სიხშირეს? ძალიან საინტერესო შეკითხვაა. ჩვენ როდესაც ვაანალიზებთ ხოლმე კვარტალურ მონაცემებს, ხედავთ რომელ რეგიონში და მათ შორის დედაქალაქში რა ვითარებაა. ძირითად აქცენტს ყოველთვის მაინც თბილისზე ვაკეთებთ რატომღაც, თუმცა რეგიონები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, შესაძლოა და აი ფაქტია, რომ უსწრებს დედაქალაქსაც კი. ჩვენ როდესაც წინა წლების სტატისტიკას ასევე ვადარებთ, უნდა ითქვას, რომ იმერეთი, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი, ზემო სვანეთი არის ისეთი რეგიონი, რაც მიუხედავად იმისა, რომ თბილისზე ნაკლები ავტომობილი არის რეგისტრირებული, ნაკლები მოსახლეობა არის, უფრო ფატალური შემთხვევებით სრულდება საგზაო შემთხვევები. ნახეთ, როდესაც ვადარებთ თავად ავტოავარიებს, მაგალითად, თუ დედაქალაქში არის 6000 საგზაო შემთხვევა, რომელიც სისხლის სამართლის კოდექსით განიხილება, 6-ჯერ ნაკლები არის აი ამ რეგიონში, რადგან საუბრობთ, მაგრამ ფატალური შემთხვევებით არ ჩამოვარდება დედაქალაქს და ზოგი წელი გვაქვს ისეთი, რომ უსწრებს კიდეც თბილისს. აქედან გამომდინარე, ხა წლევანდელ კვარტალზე მოგახსენებთ, ასევე გავაკეთებ კომენტარს, რომ ეს მაინც კვარტალური მონაცემია და არ ვიცით როგორ განვითარდება წლის განმავლობაში, თუმცა 19, 18, 17 წელი გვიჩვენებს, რომ
ნამდვილად არასახარბიელო ვითარება არის. ფატალური შემთხვევებით სრულდება დიდი ნაწილი შემთხვევებისა. ეს ნიშნავს იმას, რომ აგრესიული მართვა არის მაინც დამკვიდრებული ამ რეგიონში. იმიტომ რომ საგზაო შემთხვევას თავიდან ვერ ავიცილებთ, შესაძლოა ვერ ავიცილოთ, თუმცა ყველა ამისკენ ვიბრძვით, რომ შემცირდეს რაც შეიძლება მეტად, მაგრამ ყველაზე მთავარი და წარმატების მანიშნებელი არის ის, რომ შეიძლება გქონდეს ავტოავარია, მაგრამ ის ფატალურად არ უნდა დასრულდეს. და ჩვენს თქვენს რეგიონში ეს ჩანს, რომ უკვე რაღაც გასაკეთებელია უფრო მეტი და ყურადღება მისაქცევი ამ კუთხით. ავტოსაგზაო შემთხვევების დროს ქვეითები უფრო ხშირად ზარალდებიან და იღუპებიან თუ ავტოსაშუალებებით მოსარგებლე პირები? ზოგადად უფრო მოწყვლადი კატეგორია საგზაო მოძრაობის მონაწილეთა არიან ქვეითები, რასაკვირველია, თუმცა რადგან მობილობა, ასე რომ ვთქვათ, უფრო მეტი, ასე რომ ვთქვათ, სიჩქარის გადაჭარბება, მაინც ფრთხილად არიან ქვეითები მეტნაკლებად, მძღოლები მეტი აგრესიით გამოირჩევიან, მძღოლთა შეიძლება ითქვას საერთო ჯამში ქვეითები შეიძლება 10-15% შეადგენდნენ, რომლებიც ფატალურად იღუპებიან მთლიანი მონაცემებიდან. თუმცა უფრო მოწყვლადი კატეგორია არის ვთქვათ ქვეითი, იმიტომ რომ ის დაუცველია ამ დროს, როდესაც მძღოლი ვთქვათ თავის ჯავშანში ზის, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ მძღოლს ასევე გარდა იმისა, რომ ქვეითთან შეჯახების რისკი აქვს, ასევე სხვა ავტომობილთან ან რაიმე ბარიერთან შეჯახების რისკი აქვს, უფრო სწრაფად დადის და უფრო, როგორ ვთქვა, მაღალი რისკის კატეგორიაა, თუმცა რასაკვირველია თუ ქვეით შეიჯახა, ქვეითი უფრო მოწყვლადია. აქ სიჩქარის ლიმიტსაც გააჩნია, ხო? საერთაშორისო ასპარეზზე მუდმივად საუბრობენ, რომ უნდა დავუწიოთ სიჩქარის ლიმიტებს. საშუალო სიჩქარე იყოს 50 კმ/სთ ქალაქში. რატომ? იმიტომ რომ თუ ჩვენ შევეჯახებით ყველა დაიფაროს, მაგრამ დაბალი სიჩქარით ქვეით, ფეხით მოსიარულის გადარჩენის რისკი ბევრად მაღალია, ვიდრე როდესაც სწრაფად გადაადგილდება ტრანსპორტი. Covid-19 პანდემიის დროს რა ხდება? მოიმატა თუ შემცირდა ავტოსაგზაო შემთხვევები, გარკვეული შეზღუდვები იყო? თუ არსებობს სტატისტიკა? პერიოდში, აი ეს მეორე კვარტალი ჯერ არ არის გამოქვეყნებული, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ტრანსპორტი აკრძალული იყო კარგი ხნის განმავლობაში საქართველოს მასშტაბით, ჩვენ ველოდებით, რომ რასაკვირველია ისიც შემცირდებოდა, მაგრამ ისეთი შემთხვევები იყო, თამნა სხვათა შორის ველოსიპედზე შეჯახება, მათ შორის ქუთაისში, ნიკეას ქუჩაზე. იყო აჭარაში, ანუ ბევრ რეგიონში, სადაც ხალხი გადავიდა ამ კეთილშობილურ ტრანსპორტზე და გამოიყენა ველოსიპედი და უცებ აღმოვაჩინეთ, რომ ძალიან მაღალი რისკი შეიქმნა. თუნდაც იმ თითოეულ ავტომობილმა, რომელიც დადიოდა რაღაცა პერიოდის განმავლობაში, აი მოახერხა, რომ ეს საგზაო შემთხვევები მომხდარიყო. ეს კიდევ ერთხელ სიგნალია იმისა, რომ კოვიდის პერიოდშიც კი, როდესაც ცოტა ავტომობილი დადიოდა, ვისაც საშვი ჰქონდა ან რაღაც სპეციალური გადაადგილების შესაძლებლობა, ამ შემთხვევაშიც კი ჰქონდა ჩვენ შემთხვევების საგზაო შემთხვევები. საქართველოში ყოველწლიურად ასობით ადამიანი იღუპება, ყველაზე ხშირად რა არის ავარიების მიზეზი? ალბათ ისევ და ისევ გადაჭარბებული სიჩქარე. საერთოდ გადაჭარბებული სიჩქარე და აგრესიული მართვა არის წამყვანი მკვლელი და გამომწვევი ფაქტორი იმისა, რომ ხდება თავად შემთხვევები, იგივე ნასვამ მდგომარეობაში მართვა, რატო არის საშიში, იმიტომ რომ ეს იწვევს თავად ბიძგს იმისკენ, რომ დააჭიროს უფრო მეტად გაზს და სწრაფად იაროს, მეტი ადრენალინი არის ასეთ დროს, ამიტომ პროვოცირება ან ტელეფონზე როდესაც საუბრობ, ბიძგი არის იქეთ, რომ უყურადღებობის გამო გარკვეული შეცდომები დაუშვა გზაზე. მანევრირების წესების დარღვევა არის ერთ-ერთი წამყვანი ფაქტორი ავტოავარიების. საპირისპირო ზოლში გადასვლა ჩვენ გვჩვევია ხოლმე, რომ რატომ უნდა ჩავდგე საცობში, უჯობესია გადავასწრო სხვას და ბოლომდე რაღაც წავიდე პირველი, ხო? ამ დროს შეიძლება შუქნიშანი შეგვხვდეს და აბსოლუტურად ვერაფერი მოვიგოთ. ის 2 წუთიც კი ვერ მოვიგოთ. აი, ამის გააზრება არის მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ის 2 წუთი შესაძლოა იმხელა რისკის ფასად დაგვიჯდეს ჩვენ, რომ აბსოლუტურად არ გვიღივდეს. შეიძლება ჯობდეს დააგვიანოთ, უფრო უსაფრთხოდ მიხვიდე, ვიდრე გადააჭარბოს სიჩქარეთ და რისკის ქვეშ დაიყენო როგორც საკუთარი თავი, ასევე სხვა.
ქალბატონო ეკა, რა კეთდება იმისთვის, რომ ავტოსაგზაო შემთხვევების რაოდენობა მიკლოს? რა ღონისძიებებს მიმართავს სახელმწიფო და თქვენი ორგანიზაცია? სახელმწიფო სხვათა შორის ჩვენ გვახსოვს, ხა ბოლო 12 წელი ამ სფეროში ვარ და ვთქვათ ვაკვირდებით რა მოვლენები ვითარდება. ჩვენ არ ვართ კმაყოფილი, რასაკვირველია თუ გადავხედავთ საერთაშორისო გამოცდილებას, შეიძლება ითქვას, რომ იქ უფრო თანმიმდევრული მიდგომა არის ამ საკითხის მიმართ. ანუ თუ ჩვენ განვიხილავთ სტატისტიკას, რომ წელს შაშან მაგალითად 500-მდე პირი დაიღუპა, სახელმწიფო ყოველთვის დგამს შემდეგ ნაბიჯებს, გეგმავს ისე, რომ რა გამოსწორდეს, რა მიზეზები იყო, რისგან გამოვიწვიეს საგზაო შემთხვევები, ცნობიერების ამაღლება ერთი მიმართულება, ინფრასტრუქტურა არის მეტად მნიშვნელოვანი, რაც თქვენს რეგიონში, იმერეთში, განსაკუთრებით და სხვა რეგიონები არ არის ამ კუთხით აქცენტირებული. ინფრასტრუქტურის მოწყობა, რომელიც უბრალოდ არ მისცემს მძღოლს სწრაფი სიჩქარის განვითარების შესაძლებლობას, ფეხით მოსიარულეთათვის გადასასვლელები, მეგობრული გზები ფეხით მოსიარულეთათვის, გამართული ტრანსპორტი, აი ეს კომპონენტები არის მნიშვნელოვანი, რომ იქნეს ინვესტირებული ამ კომპონენტებში. სხვათა შორის ინვესტიციის გარეშე ძალიან რთულია და წარმოუდგენელია მივახციოთ ჩვენ გზებზე უსაფრთხოების ამაღლებას. ამიტომ აი ასეთი თანმიმდევრული მიდგომები არის საჭირო. ერთი წლის განმავლობაში მხოლოდ არა. შემდეგ წელს. აი უნდა დავაშენოთ ყოველ წელს ცოტა და მივიღებთ უკეთეს შედეგს ყოველწლიურად. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ეკა, გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ დისტანციურად ორგანიზაცია საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისათვის თავმჯდოამრე ეკა ლალიაშვილი გვერდებოდა. საინფორმაციო პროგრამა მთავარი Covid19 სპეციალური გამოშვება დღეს ამით დასრულდა. მე ჟურნალისტი თამუნა გვილავა და საინფორმაციო პროგრამის გუნდი ხვალამდე გემშვიდობებით. გმადლობთ, რომ გიყურებთ. ნახვამდის. გამოცადენ ნარდი, დომინო, ბურა და სეკა აჭარაბეთზე. უფასო ტურნირები